რაშეფასებას მისცემთ, ვინ არის მთავარი პასუხისმგებელი იმ ყველაფერზე, რასაც უკვე მეორე დღეა ვუყურებ. Sağ olun. Mokule dütkü pasuk etkebeli yarı Bizina Ivanişvili de Samtukharo Dilya Meore. Ekla tutgevan del dges nakavt Ayam Khalks Rogamu Akli Sakheli Supleba's Tavisi Resurti da Sapatriarkos Miigep Ayamas Ramdeni Tsari. İmit Omron Tavisi Suplebi Şembil Tsueli Rusetis Damkashi Rusetis Interesebis Ghia Gamtarebeli უსიცხვილოდ გამტარებელი მართლა ბევრი არ არის მაგრამ სამწუხაროდ გზაბნეული როგორც ნახეთ არის ძალიან ბევრი და გუშინ ჩვენ რაც ვიხილეთ ეს იყო აპოკალიპტური მხეცი რომელიც სამწუხაროდ საპარტიაქოს ჯურღმულებიდან საკუთარი პრობლემების გადასაფარად გადმოუშვა გამოუშვა ღარიბაშვილის კურთხევით და ჩვენ ვიხილეთ მხეცი აპოკალიპტური ეს სინონიმი მე არასდროს არ მეცნობდა მაგრამ უნდა გვესმოდეს რომ ოთხ ეშვებიანი მხეცი არ იქნება აპოკალიპტური მხეცი არის ადამიანი რომელსაც ვიღაცა მხეცად აქცევს და გუშინ ჩვენ ვიხილეთ გუშინ ჩვენ ვიხილეთ იესოს სახელი მარბიელი აპოკალიფსულ მხეცად გადაქცეული ადამიანი და სირცხვილია როდესაც საპატრიარქოში დარაჯიდან დაწყებული და ყველა უმაღლესი იერარქები დამთავრებული იმას არკვევენ ვინ ვისთან წევს აი ესე გააგიჟო მხეცად აქციო ადამიანები და სხვა ადამიანებს მიუქციო და გუშინდელმა დღემ ძალიან კარგად გამოავლინა სამწუხარო უბედური რეალობა რომ სინამდვილე არის ის რომ ჩვენ ქვეყანაში LGBT queer community თემი ცხოვრობს აი იმ უბედური პრესის აი ეს შიში რაც ხალხმა გუჩი ნახა ის არის ამ ხალხის ყოველდღიურობა და ეს არის ქრისტიანობა რომ ადამიანი შიში ამყოფო თუ სიყვარულში უნდა ამყოფო გუჩი რაც ვიხილეთ იყო სპეცოპერაცია ძალაუფლების შენარჩუნების და ძალაუფლების მოპოვებისთვის ღარიბაშვილისთვის ოცნებისთვის და ივანიშვილისთვის არის ძალაუფლების მოპოვების ოპერაცია გამტკიცების ხოლო შიოსთვის ეს არის ძალაუფლების მოპოვების ოპერაცია და სირცხვილია მეგობრებო საპატრიარქო რო სინედრიონად რო გადააქციე სირცხვილია ეს ყველაფერი აპოკალიპტური მხეცი რო გამოუშვით საკუთარი მოქალაქეების დასაჭმელად მხეცი თქვენ შეგჭამთ იცოდეთ თქვენ შეგჭამთ ფარისევლებს მატყუარებს მეკრთამებს რომელებიც ქრისტეს სახელით არბევთ ადამიანებს თქვენ დაგიბრუნდებათ ის გამოშვებული ჯინი ბოთლიდან და რაც ეხება ღარიბაშვილს აი ამ არარაობას ამას პირველად არაკეთებს ეს პრეტოპერაცია დაიგეგმა პირადად ვიცი მე ეს და იმიტომ ამბობ ღარიბაშვილი შიო მეუფე შიო თანამოსაყდრე შიო და შუამავალი მათი მეუფე იაკობი ღარიბაშვილის ამოცანა იყო რომ აეღოთ აქ კარვები და პოლიტიკური გამარჯვება ეზეიმათ და შიო და საპატრიარქოს ამოცანა იყო საკუთარი პრობლემების იმ ბრალდებების რომელიც ღერდება ეკლესიის შიგნით რომელიც ღერდება უმაღლესი იერარქების მხრიდან და რომელსაც პასუხი არა და პასუხი მივიღეთ გაღმა გამოდავება ეს არის ქრისტიანობა იმისაც სინანულის ნაცვლად ადამიანები დაჭამო სადმე წერია ეს სახარებაში გუში რო დადიოდა და ძველი ბიჭივით რო დაბლატაობდა ის იაკობი სადმე წერია ეს მეუფე შიო რო ადამიანები უნდა ესე დაასახიჩროთ ვამპირებად იქეცით ვამპირებად რომელსაც ჩართული ტელეკამერის გეშინია და ჟურნალისტებს იმიტომ დასდეთ თქვენთვის როგორც ვამპირს მზისხივი შეშინია ასე გეშინიათ ჩართული კამერის იცი რატო იმიტომ რომ ხალხი გეშინია იმიტომ რომ იცი თქვენი ცოდვები და აი ამითი ვერ გათაბარავთ ვერაფერს ვერც ხელისუფლება და ვერც საპატრიარქო აღიღეთ მახვილი და მახვილი თვე წარწყლებით აი ეგ აპოკალიპტური მხეცი რომელიც თქვენ გამოუშვით თქვენ ვერ დახტყვეთ და საქართველოს ვერ დააჩოთ ეს ქვეყანა თავისუფლების მოყარე ხალხის ქვეყანა არის თავისუფალი ხალხის ქვეყანა არის ეს არ არის რუსების ჩმორები როგორიც არის ეს კომი ვოიაჟერი აფერისტი ის რა ქვია ფალავანდიშვილი და ის კიდე რომ გაიქცა ვითომ სიმულანტი დაწვა იქ მოსკოვში მეორე ვაჟკაცი კაცი ბაკულევის კლინიკა ეს არის რეალობა და მოდი გაუსწორო თვალი მოდით იმას ავხნათ რა ქვია კაცეს საპატრიარქო იმ ბრალდებებს რაც მეუფე პეტრემ წაუყენა
მეუფე პეტრე არ იყო უკანასკნელი ის მიტროპოლიტი იყო და ხუთეულში შედიოდა კაცეს პასუხი და ეს არ იყო გუშინდელი დღე პასუხი ამ პასუხს ჩვენ არ მივიღებთ თავისუფალ ადამიანებს როგორც ბუნებამ და დედამ და ღვთის ღმერთმა შვა იმ ადამიანებს უნდა პატივი უცეთ ისე როგორც არიან გიგი დღეს როგორ განვითარებას ელოდებით ამ პროცესების გაღმა ნაპირზე ქუჩის გადახმა გადანა ეს ადამიანები ჩვენ ჩვიდობიანად დავიშლები და ის ხალხი მოძალადე ხალხია იმათ არც ღმერთი ხავ არც სამშობლო მათი სამშობლო არის რუსეთი მათი ღმერთი არის პუტინი ეს არის რეალობა. კარგი. საქართველოს ებძვის რუსეთი და სამწუხაროდ ამოიღეთ ბევრი ეპისკოპოსია ღირსეული, ბევრი მღვდელია ღირსეული. რუსეთის კალათაში როა ჩვენი ეკლესია. დია ჩვენ მრევლმა, ვინც თulis და ვისთვისაც ღირებულია საქართველოს ეკლესია, ვინც თulis რომ საქართველოს ეკლესია არის ჩვენი ქვეყნის ისტორიის და ჩვენი საზოგადოების ნაწილი, აი ამ რუს მექთამეებს, აი ამ ფარისეულებს, აი ამ მართლა უბედურ ნაძირლებს, რომლებიც იქ დაბუდნენ, არ გავატანთ არც საქართველოს და არც ეკლესიას. რაც არ უნდა გაწყენებული ჯვარი ქონდეს, რაც არ უნდა მანტია ეკეთოს, რაც არ უნდა პანაღია ეკეთოს და რამდენი ბრილიანტიც არ უნდა ქონდეს ღიფზე გამოკიდებული. მაინც უნდა იცოდეთ, რომ რუსეთი არ გახდება საქართველო. ეს უნდა იცოდეს ყველამ და განსაკუთრებით ჩიო მუჯირმა, რომელსაც ჯერ არ დაუწყია თავისი მოღვაწეობა და დაიწყო სისხლის ღვრით. და ეს არის დამნაშავე პირველი ერთ-ერთი, ვინც ახლა იგზის და იმასავით, რა ქვია, ადამიანური სახით თვითონ გვეუბნება, რომ არაფერ შუაში არ არის არაბი. იაკობზე უარესია ეს კაცი, იმიტომ რომ თავარი დამნაშავე ეგ იყო. მან ვიცა ბოლო კურთხევა აი ამ საძიზღრობას. გამოვიდეს და პასუხი გაცეს დასახიჩრებულ ადამიანებს, შეურაცხყოფილ ადამიანებს, შეშინებულ ადამიანებს. მაგრამ ამ ადამიანებს, იმიტომ რომ აგერ ხედავთ, არავის არ ეშინი ამ მოძალადეების, ამ ნაგვების ამას, ამ რუსის შნირების ამას. ესე აპოკალიპტური ხეცი ხეცად გადააქციეს ადამიანს. რა იყო ეს, რა ვნახეთ გუში? სად იყო ეს ხალხი? სად ბუდობს? სად ცხოვრობს? რა მისამართზე ცხოვრობს? დღისით სად არის? სად მუშაობს? მადლობა გიგი, მადლობა ჩარჩო. სად მუშაობენ და ან აიპებში მუშაობენ და ან იმანში ხელისუფლების ხალხია. მადლობა გიგი უგულავასაო. ჩვენ ძალიან სერიოზულ გზაგასაყარზე მივედი და სერიოზულ საქართველოსთვის ეხლა არის მომენტი გამოწვევის. აი ეგენი არიან რუსები. ეს არის მას და სამწუხაროდ დღეს საპატრიარქო წარმოადგენს საბჭოთა მართლმადიდებლობას. გამოვიდეს ერთი და სახარებას რო კოცნიან, წაიკითხონ ის სახარება რა წერია. ფარისევლები სამი ეპისკოპოსი იდგა პარლამენტთან და 20 წლის ბავშ ცენტრენ და ხორხოცებდნენ. ცხვენია რო ახსარება მაქვს მე გამრეკალისთვის ჩაბარებული. რუსებს მაშინაც უძრებოდა, მაგრამ აი ესეთი საზიზღრობა არ ყოფილა არასდროს. ხუთათალ გაენათელ მიტროპოლიტს მივმართავ. ცხვენოდეს, შენ წინ 20 წლის შვილიშვილის ხელა ბავშ, ცემდა ბრბოდა, შენ იძახტი კამაგას და მერე წახვალ და იტყვი რომ ღმერთი მწამს და ჯვარცმული იესოსი მწამს და ღმერთი სიყვარულია, ამას იტყვი. სირცხვილია მეუფე, სირცხვილი. სირცხვილია ეს ყველაფერი. თვალები დაგიბრმავა ეთყობა კათედრა. ძალიან მძიმე ჩართვა იყო გიგი უგულავასი, მადლობა გიგი, დავემშვიდობები გიგის გადმოცემაზე.